ნახე თურმე რა გამოგვრჩა. ქალების ცრემლების სუნი აწყნარებს მამაკაცებს. ეს გახლავთ ვეიცმანის უნივერსიტეტის მეცნიერების კვლევა ისრაელში. მათ აყურებინეს გულჩვილ ქალბატონებს სევდიანი, ალბათ თურქული სერიალები. მერე შეაგროვეს ამ ქალბატონების ცრემლები და მიართვეს მამაკაცებს, უსუნეთო. მამაკაცებმა შეიყნოსეს ეს სურნელი, მერე დასვეს კომპიუტერულ აგრესიულ თამაშებთან და ეს მამაკაცები სრულიად მშვიდად თამაშობდნენ თამაშს, ვიდრე მანამდე სანამ ამას შეიყნოსავდნენ. აქ მეცნიერებმა გადაწყვიტეს უფრო ჩაღრმავებოდნენ კვლევას. შეაგროვეს მამაკაცები, რომლებიც იყვნენ ძალიან აგრესიულები, ზოგი ბოროტმოქმედი, ნასამართლევი, რომლებიც შეურაცხყოფის მიყენებისას ძალიან აგრესიული ხდებოდნენ. ხოლო ქალბატონების ცრემლის, სურნელის შეყნოსვის შემდეგ ისინი სრულიად მშვიდები და წყნარები იყვნენ. ერთმა გოგონამ უყურა ძალიან სევდიან ფილმს, ცრემლები წამოუვიდა, ეს ცრემლები ცხვირსახოცით მოიწმინდა და მერე მიხვდა.